აზიური ფაროსანას წინაამდე ქიმიური წამლობა სამეგრელოს, გურიისა და იმერეთის რეგიონებში უკვე აქტიურად მიმდინარეობს. მავნებლის განადგურებისთვის სპეციალისტების რჩევით ყველაზე ეფექტური ბიფენტრინის შემცველი პრეპარატებია. ამავე შემცველობის ქიმიურ საშუალებებს იყენებს მოსახლეობა საკარმიდამო ნაკვეთების შესაწამლად. იმისთვის, რომ ტერიტორიის ქიმიური დამუშავებისას ადამიანის ჯანმრთელობა ზიანი არ მიადგეს, უსაფრთხოების ნორმების დაცვის აუცილებლობაზე არაერთი საინფორმაციო მასალა მომზადდა. Tumca მოსახლეობის მხრიდან კვლავ რჩება კითხვები. Ამ საკითხთან დაკავშირებით რეკომენდაციისთვის ტოქსიკოლოგს დაუკავშირდით. თეიმურაზ კობიძე განმარტავს, რომ ბიფენტრინის შემცველი პრეპარატები სინთეზური პირეტორიდების ჯგუფს განეკუთვნება. ის მწერებსა და ფეხსახსრიანებში ნერვკუნთოვანი სისტემის მოშლას იწვევს, რაც საბოლოოდ მავნებელს კლავს. პრეპარატის შესხურებისას უსაფრთხოების წესის დარღვევის შემთხვევაში შესაძლებელი ადამიანის ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი იყოს. შეწამლისას საჭიროა ხელთათმანის დამცავით ანსაცმლის და სათვალის რესპირატორის გამოყენება. Სპეციალისტი მოსახლეობას ურჩევს, რომ მოწამვლის პირველი სიმპტომების შემთხვევაში სამედიცინო დაწესებულებას მიაკითხოს. აღნიშნული პრეპარატი გახლავთ სინთეზური პირეტროიდი. გამოიყენება მწერების და ფეხსახსრიანების საწინააღმდეგოდ. მოქმედების მექანიზმი გახლავთ ნერვკუნთოვანი გამტარებლობის მოშლა მწერებში და მწერებში და ფეხსახსრიანებში. Холод ам холод магити клаус. Адамიანში მოწამლა შეიძლება გამოიწვიოს холод ам холод ორი პირობის შემთხვევაში. Პირველი ეს არის უსაფრთხოების წესების ინგორირება. Мама ყვარ მაგ თან ახლავს მაგ პრეპარატებს დამოყენების წესები, ერთად ხელთათმანები, ნიღაბი და ასე შემდეგ. ნიღაბი და ასე შემდეგ. განსაკუთრებული სიმთხელე უნდა ხელების დაბანა ამის შემდეგ ყველა შეწამლის შემდეგ. Ჯობია ტანსაცმელი გამოიცვალონ, ის რაც გამოიყენება შეწამლაზე, თუმეთი არ იყო ჯობია, თუმ გამოიცვალონ ტანსაცმელი. მოწამვლის პირველი სიმპტომებისთანავე, არავითარ შემთხვევაში, ან მოწამვლაზე ეთვის შეტანისთანავე, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაცინოს სახლში, აუცილებლად რაც შეიძლება სრაფად უნდა მივიდეს საავადმყოფოში. Თუ ხელზია დასხმული, არ უნდა დააცადონ შეწევა, ჯერ მშრალი ტილოთი მოაშორებენ, უნდა ჩამოაშორონ. Şimdi 10 წუთის განმავლობაში, 10-15 წუთის განმავლობაში, წყალის ნაკადით რეცხვა. Გამშალებ და საავადმყოფოში მისვლა და მისვლა საავადმყოფოში. Ეს არის გამოიწვევს ადამიანებში გარკულებებს, რაც ნამდვილად არასასურველია. Ის ნერვულ სისტემაზე მოქმედება მისი რაღაც დამატებით ითვისება კი რა ძირითადად ითვისება, მაგრამ იმისათვის რომ ეს ნერვულ სისტემაზე მოქმედებამ ზიანი არ მიაყენოს მომხმარებელს, ანუ ადამიანს, რომელიც აკეთებს მის შეწამვას, არსებობს მთელი რიგი ნორმები, მთელი რიგი წესები, რომლის დაცვა არის აუცილებელი, რომ ჩვენ არ მივიღოთ ასეთი გართულება. Თუ ეს წესები არ იქნება დაცული, რა თქმა უნდა, მწვავე მოწამვლაც შეიძლება განვითარდეს, ქრონიკული ნაკლებად უფრო მწვავე მოწამვლა ვითარდება, რაც ნერვული სისტემის სხვადასხვა სიმპტომების სახით გამოვლინდება.